ხრიტავს, ზოგი ვერ ხრიტავს, ეს რას იზამს ვნახოთ. ა? აი ეს, გახრიტა, თან მაგრა. კი. და გამოდი, აი. გახრიტა და მეორე მხარეს გამოვიდა. კიდე რამე? სუფთა ნახვრეტი გააკეთა რა. კიდე აქ ხო გაყინულ საფულში. ეს იცოდეთ რომ თუ ბლაგ ტყვიას ესვით, ესე ვერ იმუშავებს რა. მოდი ახლა ბატონო დავით შენ გასროლინო. აი ა? აი მხრიდან ვესვრი, საპონს საიდან ესვრი. არა, აი ეგ დადექი რა. მაშინ ჩამოვედი. ხო, ჩამოდე. გინდა ხელზე ჩამომოდე? არა, არა, არა. ა? არა. შენ ძავ? თხილად ფეხი რო გისრიალებს მაიცა? აჰა. მოგი? ეხლა მე მოვარტყი ორი ცალი ყვითელში, ერთი წითელში. ხო? ამა კარგად დაუმიზნე. ქარი არ ქრის. ყვითელში ყვითელში მოხვდა ოღონდ ზუსტად არა. კაი, ერთსაც გასროლინებ. ერთ რამეს გეტყვით რა, ეს დათუნა, ზუსტად ბატონი დავითი რა, თუ შემომხედე ეგრე. ბატონი დავითი ამას ვერ გადატენის თავისით რა.